ხუთი ამომრჩეველი ყავს ადამიანს და რაზე გავა 9 საათზე. ამას ჭირდება სპეციფიური პროცედურა, რომ მომზადდეს ბულეტენები, დამოსდეს ხელმოწერით ბეჭდი. ყოფილიყო პირველი ამომრჩეველი. ეხლა პირველი ამომრჩეველი რომ მოვა, პარალელურად მიმდინარეობს არის სამთავრობო ორგანიზაციის საჩივრების სამართლიანი არჩევნების საიას საჩივრები. ერთ-ერთი ნაციონალური მოძრაობიდან წარმომადგენლის ანა წითლიძის საჩივრიც არის ოლქში დადებული. პარალელურად ეს საჩივრები არის უბნებზეც დადებული. ნაწილზე არის რეაგირება დაყენებული უბანზე, ანუ უბანს უკვე გადაწყვეტილება აქვს მიღებული და შესაბამისად ეს დარღვევები აღმოფხვრულია. ნე, რაც შეეხება სხვა საჩივრებს, რომელიც ვერ აღმოიფხრა უბანზე ან არ აღმოიფხრა, ამ საჩივრებს განვიხილავთ ოლქში. დღეს არის სხდომა, კონკრეტულად სულ 18 საჩივარი იყო რეგისტრირებული.